დღეისათვის მავნებელი არ ფიქსირდება აღმოსავლეთ საქართველოში განლაგებულ ხაპანგებზე, რაც იმის საშუალებას გვაძლევს ვთქვათ, რომ ჯერჯერობით არ წარმოადგენს საშიშროებას დღევანდელი მდგომარეობით. დასავლეთ საქართველოს, რაც შეეხება, უკვე ფიქსირდება მავნებლის რაოდენობები გარკვეულ ხაპანგებზე, გარკვეულ რაიონებში, თუმცა ჯერჯერობით მასიური გამოსვლას ადგილი არ აქვს ტემპერატურის მერყეობასთან დაკავშირებით, მაგრამ ბრძოლის ღონისძიებებს ფიქრობთ შემდეგი კვირიდან დავიწყებთ იმ ადგილებში, სადაც გამოჩნდა ეს მავნებელი.